ერთადერთი ხდა, რომელიც ყოველთვის იქნება ფორბსში. ალბათ ეს და ფორბსის იუბილეზე 5 წლის წინ ბაფეტის საიუბილეო. თვითონ პირველი ფორბსი რო უკავია და ნიკოლოზა. Forbes Georgia-ს რედაქციაში ქართული სოციალური მედია პლატფორმა ფიცი შემქმნელის კუთხე. მუდმივად რომ იქნებოდა ეს ჟურნალის მთავარმა რედაქტორმა გიორგი ისაკაძემ თვეების წინ გადაწყვიტა და სიტყვაც საქმედ იქცა. გადის კიდევ რამდენიმე თვე და წალენჯიხაში მამუკა ხაზარაძის დაფინანსებით. იხსნება ინფორმაციული ტექნოლოგიების სკოლა-აკადემია, რომელიც ასევე ნიკო სახელობის იქნება. ასე აგრძელებს ცხოვრებას მომავლის ბიჭი. Სკოლის გახსნის ღონისძიებას გიორგი ისაკაძემ და მე თბილისიდან უნდა ჩავუსწროთ. 5 საათში უკვე წალენჯიხაში ვართ. Პატარა ქალაქისთვის თითქოს ბევრ სტუმარს მოუყრია თავი, მაგრამ ყველაზე მეტად თვალს თინეიჯერების ცნობის მოყარე სახეები მჭრის. რაღაც სიახლის მოლოდინში რომ არიან, ზოგიერთმა უკვე რეგისტრაციაც გაიარა IT სკოლაში მოსახვედრად და ახლა პასუხის მოლოდინშია. მაგრამ ჯერ სკოლის საზეიმო გახსნის ჯერია. აქ ახლა მარგალიტებს აღმოვაჩენ თუ ამბობს მამუკა ხაზარაძე. ადამიანმა საკუთარი ბიოგრაფიის დაწერა უნდა მოასწროს და ეს შეძლო 22 წლის ნიკო კვარაცხელიამ. მიმართავს წალენჯიხის მერის შეკრებილ სტუმრებს. მომავლის ბიჭის სახელობის IT სკოლის საზეიმო გახსნის მისია კი მის ორ მეგობარს ხვდაწილად. ერთი გიორგი ისაკაძეა, Forbes Georgia-ს მთავარი რედაქტორი. მეორე კი ნიკოს ბავშვობის მეგობარი კოტე სახოკია. მე ვფიქრობ, ჩვენ ეს შევძელით. დიახ, ჩვენ ვარ წალენჯიხაში, ჩემს ფავორიტ ქალაქში. ეს არის ადგილი, საიდანაც ნიკოს ფესვები მოდის. ნიკო იყო ჩემი ძმა, მეგობარი და ძალიან ძიმე იყო ჩემთვის მისი დაკარგვა. მე არ ვიცნობდი მასავით ახალგაზრდა ამბიციურ, კეთილ ადამიანს, რომლის მთავარი მისწრაფება იყო შეექმნა რაღაც დიდი პროექტი. მე მინდა ჩემმა სოფელმა, ჩემმა რეგიონმა, ჩემმა ქვეყანამ ნიკო სამუდამოდ დაიმახსოვროს. ჩვენ გავხსენით მისი სახელობის IT სკოლა. ღირს აღნიშნოთ, რომ ეს არის პირველი სკოლა. დიახ, ეს პირველი IT აკადემია არამხოლოდ წალენჯიხაში, არამედ რეგიონში, მეტიც ქვეყანაშიც კი, რომელიც არის უფასო. ალბათ არ გავაზუიადებ თუ ვიტყვი, რომ განათლების კონკურენტუნარიანობას მოაქვს იმდიდრე და არჩევანის თავისუფლება. ნიკოს სახელობის პირველი IT სკოლა უკვე არის. ჩვენ ასევე ვამუშავებთ IT სკოლების ქსელის იდეას და იმედი მაქვს მალე წარუადგენთ ნიკო კვარაცხელიას სახელობის ფონდსაც. მას ბევრი პროექტები და ინიციატივები ექნება განათლების და ტექნოლოგიების მხარდაჭერის მიმართულებით საქართველოში. ნიკო კვარაცხელიას ფონდ. Thank you God so much. Thank you for your help and for everything you did for us, for family and for Nico. Thank you so much. სკოლის საზეიმოდ გახსნის შემდეგ პირველ მახალგაზრდებს მამუკა ხაზარაძე მიმართა. შემდეგ კი BMG-ს კამერისთვისაც მოიცალა. გუყობა რომ უნდა წალენჯიხა ინფორმაციული ტექნოლოგიების ჰაბად გადააქციოს და ამისთვის ლელო პარლამენტში შესატანად IT პარკების შესახებ საკანონმდებლო პაკეტსაც ამზადებს. ამოცანა არის რომ აი აქ ახალგაზრდებმა არიფიქრონ ქვეყნიდან წასვლაზე. არამედ კონდეთ ისეთი პროფესია, რომელიც ისინი სახელიდან გაუსულა წალენჯიხა იქნება ეს ზუგდიდი თუ ნებისმიერი რაიონი, იქიდან მიიღონ სერიოზული ანაზღაურება და რაც ყველაზე მთავარია, თავისი ოცნებები აისრულონ და თავისი შესაძლებლობების გამოხატვის საშუალება მიეცნენ. ზურაბ ერტაი არის, ესე ვთქვათ, ამის ხელმძღვანელი, ამ პროექტის ხელმძღვანელი, იგი არის TBC IT აკადემიის რექტორი და მისი გუნდი იქნება, ესე ვთქვათ, ტრენერები, რომლებიც ამ ბავშვებს გაზრდიან. ანდრო ზარქუა ჯერ მხოლოდ 13 წლისაა, ამიტომ IT სკოლის აკადემიის პირველ ნაკადში სავარაუდოდ ვერ მოხვდება. მაგრამ ინტერესი დიდი აქვს და იცის, რომ რამდენიმე თვეში მისი ასაკობრივი ჯგუფის შესაბამის კურსებზეც გამოცხადდება მიღება. მე ვიცი, რომ ძალიან წირდება IT ტექნოლოგია, იმის, როცა დიდი გახდები. პროგრამირების ენა ისწავლა და ისწავლა, როგორც JavaScript-ი, C#, Python-ი, კიდევ შენიცი უკვე ესენი რაღაცა? კარგად არ ვიცი. ცოტა უფრო პატარა ვიყო, ჩადე დაწყება, მაგრამ ცოტა ძნელი იყო, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვერ ვისწავლე ჯერ. აკადემიის მოსწავლეები ინტენსიური ინგლისურის უფასო კურსებსაც გაივლიან. IT სკოლის შექმნაში ლელოს ლიდერის ინვესტიცია წლიურად 900,000 ლარამდე იქნება, მაგრამ ამაზე გაჩერებას არ აპირებს. მამუკა ხაზარაძის საქმიან კალენდარში წალენჯიხას კიდევ ბევრი გეგმა უკავშირდება. მადლიერია წალენჯიხის მერიც და უკვე ჩვეული და ნაცნობი ოპტიმიზმით ამბობს, რომ ნამდვილი თავისუფლება განათლებას მოაქვს. პროცესი ფინანსდება მამუკა ხაზარაძის ინიციატივით, სულის შამდგმელი გახლავთ ეს ადამიანი, იდეისეც და ხორცშემსხმელიც.
ასე რომ წალენჯიხაში უკვე ხარისხიანი განათლება, კონკურენტუნარიანი განათლება. აი, აქაური ახალგაზრდები იქნებიან კონკურენტუნარიანი დედამიწის ნებისმიერ წერტილში მიღებული განათლების და ყველაზე მთავარი რაც არის, მიგრაცია შეჩერდება. მათი დასაქმება შეიძლება ადგილებიდან. ისინი შეიძლება ადგილებიდან დასაქმნენ მსოფლიო მასშტაბის წარმატებულ კამპანიაში. ჩვენ ამით უნდა ვებრძოლოთ მიგრაციას. ჩვენ განათლებით უნდა ვიბრძოლოთ საქართველოს მომავლისთვის. სკოლის საზეიმოდ გახსნის შემდეგ წალენჯიხის ცენტრალურ სკოლში გადავინაცვლეთ, სადაც ნიკო კვარაცხელიას სახელზე ზეთისხილის ხედარგეს, როგორც სიმბოლო მარადეულობის. აწმყო თუ არა გწყალობს, მომავალი ჩვენიაო. იქვე წალენჯიხელ ბავშვებთან სიმღერის დროც იპოვა მამუკა ხაზარაძე. ჩვენ ერთდღიანი ვიზიტი წალენჯიხაში ისევ ნიკოს სახელობის სკვერთ მთავრდება. IT სკოლის კურსდამთავრებულების პირველი ნაკადის სანახავად ალბათ კიდევ ჩამოვალ. ვინ იცის, იქნება ამ აკადემიაში Google-ის ან Amazon-ის მომავალი თანამშრომელი ზის, ან კიდევ ფიცის, რომელიც ნიკოს გეგმებს მიჰყვება. ის ნამდვილად იყო მომავლის ბიჭი. არა, ნიკო არის მომავლის ბიჭი. წერტილი.